რუსეთმა პირველად მიაყენა მსხვერპლი ნატოს მოკავშირე ქვეყანას უკრაინაში შეჭრის შემდეგ, მიუხედავად იმისა, რომ ნატო აქტიური მონაწილე არ არის ამ კონფლიქტში. მაგრამ ეს მხოლოდ ბოლო შემთხვევაა იმ ინციდენტების სერიიდან, რომლებიც ჯერ კიდევ ვერ მოხვდა მთავარი მედიის ყურადღების ცენტრში, იმის გათვალისწინებით, რომ დღესდღეობით მათით საკმაოდ შეზღუდული რესურსები აქვთ. თუმცა მთავარი ამბავი სავსეა ინტრიგით. უკრაინული დრონები ბალტიის ქვეყნებს ესხმიან თავს, թե დიახ, სწორად გითხარით. პრემიერ-მინისტრი გადადგა და საზოგადოებაში ზოგადი გაუგებრობაა, თუ სად არის ნატოსთვის რეალური რისკი. მოდით დღეს ერთად გავიგოთ, რა მოხდა რუმინეთის საცხოვრებელი კორპუსის დაბომბვასთან დაკავშირებით. შემდეგ კი ამას იმ კონტექსტში განვიხილავ, რაც კიდევ ხდება ჩვენს დრონებით სავსე სამყარო-კაროში. სანამ დავასრულებ საუბარს იმ საუკეთესო საწინააღმდეგო ზომებზე, რაც ნატოს ხელთ აქვს, მაგრამ მოდით დავიწყოთ იმით, რაც რეალურად მოხდა. პარასკევი იყო უბრალოდ მორიგი ჩვეულებრი დღე, რაც ნიშნავს, რომ უკრაინა კიდევ ერთხელ გახდა რუსეთის დრონების დაბომბვის ობიექტი. ამჯერად ერთ-ერთი სამიზნე ქვეყნის შორეული სამხრეთ-დასავლეთი წერტილი იყო. რუსული დრონები ზუსტობით არ გამოირჩევა, ხოლო უკრაინა მათ სიგნალს აყუჩებს, რაც პრობლემას კიდევ უფრო ამძიმებს. თუმცა ზოგჯერ ეს არასასურველ შედეგებს იწვევს და სწორედ ეს მოხდა აქ. დაახლოებით ღამის პირველ საათსა და 54 წუთზე რუმინეთის რადარებმა დააფიქსირეს დრონი, რომელიც ქვეყანაში შევიდა და საზღვარი უკრაინულ ქალაქთან გადაკვეთა. დრონი დაეცა საცხოვრებელი კორპუსის მეათე სართულს, რუმინეთის ტერიტორიაზე მხოლოდ დაახლოებით 16 კილომეტრში. აფეთქების შედეგად 2 ადამიანი დაშავდა, მაგრამ დაღუპულები არ ყოფილან. როგორც მალე განვიხილავთ, რუმინეთს აქვს გამტკიცებული შესაძლებლობა, რომ ასეთი ტიპის დრონები გადაიჭიროს და მართლაც ამ მიზნით მათ გააგზავნეს 2 F-16 და 1 ვერტმფრენი. თუმცა ხანგრძლივი პოლიტიკის შესაბამისად მიღებულ იქნა გადაწყვეტილება, რომ ისინი არ გაენადგურებინათ. თუ პირდაპირ ტრაექტორიას ვივარაუდებთ, დრონს საზღვრის გადაკვეთისა და საცხოვრებელ კომპლექსამდე მისვლას შორის მხოლოდ დაახლოებით 5 წუთი ჰქონდა. ღია სივრცე თითქმის არ არის, რომ დრონი გაანადგურონ ისე, რომ ნამსხვრევებისგან მსხვერპლის რისკი არ არსებობდეს. გარდა ამისა, ზოგჯერ რუსეთის დრონები ბრუნდებიან უკან და ისევ უკრაინის პრობლემად იქცევიან. ამიტომაც აქ მოლოდინისა და დაკვირვების ტაქტიკა არჩეული. ერთადერთი პრობლემა ისაა, რომ ასეთ შემთხვევებზე ძალიან ბევრი მოლოდინი და დაკვირვება ყოფილა. ამ ეტაპზე უკვე რთულია მთელი ისტორიის თვალყური სტევნება. მაგრამ ნება მომეცით მოკლედ აგიხსნათ. რუმინეთისთვის ეს იყო 28 დრონის შეჭრა შეჭრის დაწყების შემდეგ. მაგრამ რუმინეთი ნამდვილად არ არის მარტო. პირველი პარალელი, რაც შეიძლება გაგახსენდეთ, არის 2025 წლის სექტემბრის შემთხვევა. დრონების შეჭრები პოლონეთში, რამაც გამოიწვია ნატოს მეოთხე მუხლის კონსულტაციების დაწყება. და საბოლოოდ ოპერაცია აღმოსავლეთის დარაჯის განხორციელება, რომელიც ნატოს ამჟამინდელი სისტემაა ონთან დაკავშირებული საჰაერო სივრცის დარღვევების მოსაგვარებლად. მხოლოდ 10 დღის წინ კიდევ ერთი დრონის ინციდენტი მოხდა და შეიძლება ითქვას, რომ ეს იყო ყველაზე ნატოსთვის დამახასიათებელი შემთხვევა, რაც კი ოდესმე მომხდარა. დრონი რუსული საჰაერო სივრციდან ესტონეთში გადავიდა. და თუ თქვით, რომ ამაზე ყველაზე ბუნებრივი პასუხი იქნებოდა რუმინული F-16-ების ლიტვიდან აფხენა მათ შესაჩერებლად, მაშინ გილოცავთ. თქვენ ზედმეტად ბევრი დრო დაუთმეთ კოლექტიური უსაფრთხოების საკითხებზე ფიქრს. მაგრამ სწორედ ეს მოხდა. და ეს წარმატებით განხორციელდა, თანაც შედარებით იაფად, მიუხედავად გავრცელებული მითისა, რომ დასავლეთი მხოლოდ პატრიოტებს ესრის დრონებს. ერთი მხრივ ეს ინციდენტი ამტკიცებს, რომ ნატოს აქვს საჭირო შესაძლებლობა ჩაჭრისთვის. მთავარი განსხვავება ის იყო, რომ დრონი ესტონეთის დაუკაცრიელებელ ტერიტორიაზე იმყოფებოდა, რამაც რუმინელ პილოტებს მისცა შესაძლებლობა უსაფრთხოდ გაენადგურებინათ იგი, რაც რუმინეთის თავზე მყოფ რუმინელ პილოტებს არ ჰქონდათ. მეორე მხრივ, მთავარი ამბავი იგვერდზე გადავდე. ამ ამბის ყველაზე საინტერესო ასპექტი ის არის, რომ ეს რუსული დრონი არ იყო. ეს იყო უკრაინული დრონი. ჩანს, რომ რუსეთი ცდილობს უკრაინული დრონების ჩახშობას და განზრახ გადამისამართებას ნატოს საჰაერო სივრცეში, თითქოს და უკრაინასა და ალიანსს შორის განხეთქილების შეტანას ცდილობს. რაც აქამდე გაკეთებულა, მხოლოდ პოლიტიკური პრობლემები შეუქმნია იმ ლიდერებს, რომლებიც საკმარისად მტკიცე თავდაცვით პოზიციას არ იკავებენ. ლატვიის პრემიერ-მინისტრმა 14 მაისს გადადგა ერთი კვირით ადრე მომხდარი სკანდალის გამო. 3 უკრაინული დრონი ლატვიის ტერიტორიაზე გადავიდა. თუმცა ლატვიის რადარებმა დრონები დროულად ვერ დააფიქსირეს და მოსახლეობამ საგანგებო შეტყობინებები მხოლოდ ერთ-ერთი დრონის ნავთობის საცავში ჩამოვარდნიდან 1 საათის შემდეგ მიიღო. ამიტომ ლატვია ამჟამად ახალ პრემიერ-მინისტრს ეძებს. და თუ ნებას მომცემთ ცოტა გადაუხვევთ ემას, შესაძლებელია, რომ ეს მთელი ამბავი გამოგჩათ. ეს ამბავი ძალიან ნაკლებად გააშუქეს, განსაკუთრებით ატლანტიკის ამ მხარეს.
აი ეს ხება მაშინ, როცა მედია ირჩევს გააშუქოს ტრამპის ყოველი უაზრო სიტყვა. მაშინ როცა ჩვენ უბრალოდ 2 წამით აშკარაზე უნდა მიუთითოთ და გავაგრძელოთ ცხოვრება. მაინც საოცრად მეჩვენება, როგორ არის ჩვეულებრივი ამბავი, რომ ხალხი ტრამპს სტრატეგიულ და ირაციონალურ ფიგურად აღწერს. მაინც მთელი მსოფლიო ერთობლივად პასუხობს ადამიანს, რომელსაც გამორჩეული სურვილი აქვს, იყოს ყურადღების ცენტრში, იმით რომ მუდმივად აქცევს მას ყურადღების ცენტრში. რაც არ უნდა იყოს, რაც მიმდინარე სიტუაციას უნიკალურს ხდის, არის ის, რომ ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც რუსულმა დრონებმა ნატოს ქვეყანაში მსხვერპლი გამოიწვია. მან სიტყვების შერჩევაში ფრთილად უნდა ყოფილიყავი, რადგან შეიძლება გახსოვდეთ, რომ 2022 წლის ნოემბერში პოლონეთში 2 ადამიანი დაიღუპა, მაგრამ ეს უკრაინული გადამჭერი რაკეტების ბრალი იყო, რომლებიც კურსიდან გადაუხვიეს და პოლონურ ფერმას დაეცნენ. ამჯერად კი ნამდვილად რუსეთია პირდაპირ პასუხისმგებელი ამ ინციდენტზე და ეს შემდეგ კითხვამდე მივყავართ. აბა, როგორ უპასუხებს რუმინეთი და მთლიანობაში ნატო ამ სიტუაციას? აქ ცოტა წინ და უკან ვივლი, რადგან საზოგადოებრივი აღქმა იმისა, რაც ხდება, არ ემთხვევა ნატოს ქმედებების რეალობას და ასევე არსებობს გაუგებრობა თუ რა არის აქ რეალური სტრატეგიული შეშფოთება. დავიწყებ ჩემი კრიტიკით. ევროპა ზედმეტად კონცენტრირებულია შედეგზე და არა პროცესზე. რაღაცა მსგავსი, რაც რუმინეთში მოხდა, საბოლოოდ მაინც მოხდებოდა. ვერ შეცდერთ უბრალოდ დრონები გააგზავნოთ ქვეყნებში და არ ელოდოთ, რომ ადრე თუ გვიან ვინმე დაშავდება. ყოველ ჯერზე, როდესაც სააერო სივრცის დარღვევა ხდება და ყველაფერი კარგად მთავრდება, ეს უბრალოდ რულეტკის კიდევ ერთი დატრიალებაა, რომელიც საბედნიეროდ თქვენს ნომერზე ჩერდება. კიდევ ერთხელ, მთავარი ყურადღება უნდა გამახვილდეს პროცესზე და არა შედეგზე. და პროცესი გულისხმობს ყველა იმ დრონის შეჩერებას ბევრად უფრო ადრე. ჩრდილოეთში სიტუაცია რთულია, რადგან იქ ნატოს შესაძლებლობებს ობიექტური შეზღუდვები აქვს. ევროპაში არავინ აპირებს უთხრას უკრაინას, რომ შეწყვიტოს რუსეთის ნავთობის ინფრასტრუქტურაზე დარტყმების მცდელობა. კარგი, თითქმის არავინ ევროპაში და ერთი ადამიანით ნაკლები, ვიდრე რამდენიმე თვის წინ. და გარკვეულ დონეზე უნდა გადავდგათ ერთი ნაბიჯი უკან და დავაფასოთ რუსეთის მოხერხებულობა, რომელიც ცდილობს პოლიტიკური ქაოსი შექმნას იმით, რომ უკრაინული იარაღით აზიანებს ნატოს ობიექტებს. საკითხი ისაა, რომ სანამ კრემლი ნატოს არმიის სცემს უფლებას რუსეთში თავდაცვითი პოზიციები მოაწყოს, ყველაფერი უნდა გაკეთდეს საზღვრის დასავლეთ მხარეს. გადაწყვეტა არის Eastern Sentry და ეს გადაწყვეტა მუშაობს იმ შეზღუდვების გათვალისწინებით, რაც იქ არსებობს. პოლონეთსა და რუმინეთში წასვლა კი სულ სხვა ამბავია. ორივე ამ ქვეყანას მეტი სივრცე აქვს მანევრირებისთვის, რადგან ორივეს უკრაინა ბუფერად ყავს. რუსული დრონები პოლონეთის ან რუმინეთის საზღვრებთან ახლოს არასდროს უნდა მივიდეს, რადგან ისინი ბევრად უფრო აღმოსავლეთით, უკრაინის ტერიტორიაზე უნდა განადგურდეს. ეხლა, აქედან ორი არჩევანი გაქვს. შეგიძლია ეს თავად გააკეთო, ან შეგიძლია უკრაინას დაავალო, რომ შენს ნაცვლად გააკეთოს. იყო დრო, როცა ნატოს ქვეყნებისთვის საქმის საკუთარ ხელში აღება შეიძლება გონივრული არჩევანი ყოფილიყო, მაგრამ ვფიქრობ, ეს ეტაპი უკვე გავიარეთ. ამ ეტაპზე, როგორც ჩანს, უკრაინას აქვს გადამჭერების წარმოების ზედმეტი სიმძლავრე. დაცაკლია არის რესურსები, რომ სრულად გამოიყენოს ეს შესაძლებლობა. ევროპას შეუძლია მეტი გააკეთოს და უკრაინას პირდაპირ ამ მიზნისთვის გამოუყოს კაპიტალი, რათა ქვეყნის დასავლეთ ნაწილში განსაკუთრებით უკეთესი დრონების საწინააღმდეგო სისტემა შეიქმნას. უკრაინას არ უნდა გაუჭირდეს ამ დანაყოფების დაკომპლექტება, რადგან ეს პოზიციები შედარებით მიმზიდველია სამხედრო თვალსაზრისით. ისინი ფრონტის ხაზიდან შორს არიან და სიკვდილის რისკი ძალიან დაბალია. Eastern Sentry-მ კვლავ უნდა იმოქმედოს ნატოს აღმოსავლეთ ფლანგის სამხრეთ ნაწილში, მაგრამ მას არ უნდა დასჭირდეს ისეთი აქტიურობა, როგორიც ახლა აქვს. უკრაინას შეუძლია ამის გაკეთება. ეს ეფექტური ზომა იქნებოდა და ეს ძალიან დაბალი დონის ესკალაცია იქნებოდა რუსეთის მიმართ. ესკალაციის საფეხურებზე საუბრისას, რაც ინტერნეტში ვნახე, ადრეული რეაქცია ისაა, რომ ნატო საკმარის არ აკეთებს. ევროპის ქვეყნები ინდივიდუალურად საკმარის არ აკეთებენ და ახლა მკაფიო ზღვარი უნდა დაწესდეს, რომ რუსეთმა არ გააგრძელოს დასავლეთის სისუსტით სარგებლობა. თუ დღეს მეხუთე მუხლის ამოქმედების მოწოდება არ გინახავთ, მალე აუცილებლად ნახავთ. დავტოვოთ ის, რომ მეხუთე მუხლი არასდროს იყო განკუთვნილი ასეთი შემთხვევისთვის, როცა მის უკან აშკარა განზრახვა არ დგას. დავტოვოთ ისიც, რომ მეოთხე მუხლის კონსულტაციები შეიძლება კონკრეტულად რუმინეთთან დაკავშირებით არ გაიმართოს. შესაძლოა ისინი ფაქტობრივად ზედმეტი იყოს, რადგან ეს კონსულტაციები უკვე გაიმართა გასულ წელს, რის შედეგადაც Eastern Sentry შეიქმნა. ნატო ზედმეტად მკაცრ მიდგომას არასწორად მიიჩნევს. დიახ, ვიცი, რომ ევროპელ ლიდერებს აქვთ რეპუტაცია, რომ ისინი ხშირად გამოთქვამენ პოლიტიკურ კრიტიკას, მაგრამ მათ უკან საკმარისი ძალა არ დგას, რომ ამ სიტყვებს რეალური ტონა მისცეს. მაგრამ ეს ის შემთხვევაა, როცა ამას აზრი აქვს.
რომ არა ეს ყველაფერი რუმინეთთან დაკავშირებით, რაც ერთ ღამეში მოხდა, დღევანდელი ვიდეო იქნებოდა ნატოს მზადების განხილვა, რათა თავი დაიცვას რუსეთის ნამდვილი შეჯრისგან. ეხლა ეს იქნება ხვალინდელი გეოპოლიტიკის დახმარების ხაზის გამოშვება, თუ მომდევნო 24 საათში კიდევ ერთი პოლიტიკური კრიზისი არ მოხდება. რაც არ უნდა იყოს, როგორც ჩემს ვიდეოებში ხშირად ვიმეორებ, ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რაზეც ვაპირებდი ყურადღების გამახვილებასაც, იყო ის, რომ პუტინს უჭირს საკმარისი ძალების მობილიზება, რათა ომი უკრაინაში გააგრძელოს. არაფერს ვამბობ ბალტიისპირეთის ქვეყანაში შეჭრაზეც კი. საუკეთესო და ალბათ ერთადერთი გამოსავალი კრემლისთვის არის დაარწმუნოს ფართო რუსული საზოგადოება, რომ ნატო საფრთხეს უქმნის მათ ყოველდღიურ ცხოვრებას. არ მინდა ვთქვა, რომ რუსეთმა განზრახდა არტყა რუმინეთს. მიუხედავად იმისა, რომ ეს შესაძლებელია, ბევრად უფრო სავარაუდო სცენარია, რომ რუსეთს არ შეუძლია თავისი დრონები ისე დააპროგრამოს, რომ მხოლოდ უკრაინულ ობიექტებს დაარტყას და მას არ აქვს мотиваცია, რომ ეს შეცვალოს. მაგრამ ბრიუსელში ყველაზე ნაკლებად სურთ, რომ დასავლეთმა ზედმეტად რეაგირება მოახდინოს ამ სიტუაციაზე და პუტინს სრულიად თავიდან ასაცილებელი ხელისუფლების გარშემო კონსოლიდაციის ეფექტი მისცეს. ამიტომ ამის ნაცვლად მეხუთე მუხლისა და მეოთხე მუხლის გარდა შეგიძლიათ დარწმუნებული იყოთ, რომ ნატოს ოფიციალური პირები დღეს ქვედა სართულზე ჩავიდნენ, რათა დიდი საუბარი გამართონ თუ როგორ უპასუხონ ამ სიტუაციას. რადგან ეს არის შტაბ-ბინის მთავარი ამოცანა, მოკავშირეების პოლიტიკური კოორდინაცია სამხედრო საკითხებში. და აქ პოლიტიკური კოორდინაცია ეხება იმას, რომ არ ჩავარდნენ მახეში, რომლის დაგებაც შესაძლოა კრემლს არც კი ქონოდა განზრახული. არის თუ არა მიმდინარე სიტუაცია იდეალური დასავლეთისთვის? არა, აბსოლუტურად არა. თუმცა ჩვენ ცხოვრობ სტრატეგიული შეზღუდვების სამყაროში და ზოგჯერ არ შეგვიძლია ავირჩიოთ ზუსტად ის სიტუაცია, რომელშიც ვიმყოფებით. კარგი ამბავი ევროპისთვის ის არის, რომ სიტუაცია მართვადია და ფაქტობრივად იმართება კიდეც. ამასობაში მოახერხე თუ არა ჩემი მეორე არხის გეოპოლიტიკის დახმარების ხაზის პლეილისტის ნახვა? ეხლა შესანიშნავი დროა დასაწყებად, რადგან ხვალ ბევრად უფრო დეტალურად განვიხილავთ დასავლეთის მცდელობებს, რათა უბრალოდ არ გადასცეს კრემლს უფასო პროპაგანდა, რომელიც შემდეგ რუსეთის შიდა აუდიტორიის დანარჩენ ნაწილში გავრცელდება. მაგრამ ეხლა თუ დღევანდელი ვიდეო მოგეწონა, გთხოვ მოიწონე, გააზიარე და გამოიწერე არხი და შემდეგ ჯერზე ისევ გნახავ. იყავი კარგად. ვიკარგად.